უკვე დაგეგმე ამ წლის მიზნები? არა? ზუსტად ახლა ამისთვის საუკეთესო დრო. აი ოთხი მარტივი ნაბიჯი, რომლებიც შედეგამდე მიგიყვანს. პირველი, მენტალური ხედვა. დახუჭე თვალები და წარმოიდგინე, რომ 2026 წლის ბოლოა უკვე, სადაც ყველაფერი გამოგივიდა მარტივად. როგორ გრძნობ თავს, როგორია შენი ცხოვრება? მეორე, მიზნების ჩამოწერა. აიღე კალამი და ფურცელი და დაწერე ყველაფერი, რასაც გინდა მიაღწიო, ფიქრების გაფილტვრის გარეშე. მესამე, მოქმედების გეგმა. გამოყავი 30 წუთი და გაწერე ყოველი ნაბიჯი, თუ როგორ და რა გზებით მიუახლოვდები შენ მიზანს უფრო სწრაფად. რაც უფრო ნათელია ნაბიჯები, მით უფრო მარტივად იღებს შენი ქვეცნობიერი მას და გეხმარება მის განხორციელებაში. უპასუხე ამ კითხვას: რა არის ის ერთი ყოველდღიური მოქმედება, რომელიც ყველაზე დიდ ზეგავლენას მოახდენს შენს მიზნებზე? მეოთხე, შედეგზე ფოკუსი. გადაუღე შენს ჩანაწერს სურათი, გაუგზავნე Chat GPT-ს და დაუწერე: შემიდგინე გეგმა. კვირაში სამი მოქმედებით, რომ წლის ბოლოს მივიღო შედეგი. მიღებული პასუხი დაბეჭდე და გააკარი თვალთახედვის არეში. გჯეროდეს საკუთარი თავი, შენ ყველაფერი გამოგივა. მოიწონე ჩემი გვერდი, რათა ნახო კიდევ უფრო მეტი სასარგებლო რჩევა. გისურვებ ისეთი ოცნებების რეალობად ქცევას, რომლებიც დღეს წარმოუდგენლად მიგაჩნია.